დღემშვიდობის რადიო ფორტუნას მსმენელებო. Მე ზურაბ შეკილაძე გახლავართ ექიმიდან. გადაცემის წამყვანი დღეს ორშაბათია და კვლავ თქვენთან ერთად ვართ საინტერესო თემებით. ჩვენი გადაცემაც ესეთი ინფორმატიულია, როგორც მსმენელებისთვის, პოტენციური პაციენტებისთვის, ასევე ჩვენი დღევანდელი გადაცემა განსაკუთრებით აქტუალური იქნება ჩვენი კოლეგებისთვის, იმიტომ რომ ბევრ სიახლეებს გაიგებენ დარგის გარშემო, რაც კი არსებობს. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტომატოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, საქართველოს იმპლანტოლოგთა ასოციაციის პრეზიდენტი, საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაციის გენერალური მდივანი, პროფესორი ბატონი მამუკა მარგველაშვილი. მოგესალმებით ბატონი მამუკა. და ჩვენ დღევანდელი თემა იმპლანტაციას ეხება, რასაკვირველია იმპლანტაციის განვითარება, როდიდან დავიწყეთ, რა სიახლეები გვაქვს. ამაზე რო ვისაუბროთ და ჩვენ დღევანდელი პირველი კითხვა გახლავთ, როდიდან დაიწყო საერთოდ მსოფლიოში იმპლანტაცია და საქართველო როდიდან შეუერთდა მარათონს? მოგესალმებით. ძალიან საინტერესო და აქტუალური თემაა, რა თქმა უნდა, გეთანხმებით. საერთოდ მიჩნეულია, რომ პირველი იმპლანტი, ანუ ხელოვნური კბილის ჩასმა ძვალში, განხორციელდა ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში, ნამარხებში იქნა აღმოჩენილი სწორედ ქვედა სამი ფრონტალური კბილის იმპლანტი, ოღონდ რომელიც დამზადებული იყო მოლუსკისგან. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ღიმილის მომგვრელია, რომ ამას იმპლანტი უწოდოთ, თუმცა ესე ითვლება ისტორიულად. მე შემდეგ ძალიან ბევრი ეტაპები განვლო დენტალურმა იმპლანტოლოგიამ, სანამ დღემდე მოვიდო და თუმცა ეს ძალიან საინტერესო გზა იყო და არის ყოველთვის. ერთ სენეკას გამონათქვამს გავიხსენებ: სამყარო ერთი უდაბური ადგილი იქნებოდა ყოველ თაობას, რომ არ ჰქონდეს ახალი რამ აღმოსაჩენი. ეს ძალიან საინტერესო თეორია და ყველა თაობას აქვს რაღაც ახალი აღმოსაჩენი და ჩვენ თაობას ძალიან, მე ვთვლი, რომ ამ კუთხე ძალიან გაუმართლა, იმიტომ რომ ძალიან დიდი აღმოჩენების ეპოქაში ვცხოვრობთ და განსაკუთრებით დენტალური იმპლანტოლოგიის მიმართულებით. თუმცა ძალიან ბევრი ცდელობები იყო და ახლა ეს ისეთი თემა, რომ უფრო სალექციო თემას გავს, მაგრამ მთავარი და გადამწყვეტი ამ ისტორიული გზის პერიოდში იყო სრულიად შემთხვევით პროფესორ ბრონემარკის მიერ აღმოჩენილი ოსტეო ინტეგრაცია, რომელიც მან არასტომატოლოგმა 1952 წელს სრულიად შემთხვევით აღმოაჩინა და ეს ცალკე თემაა კიდე სასაუბრო, მაგრამ ამან შეასრულა ძალიან დიდი და გადამწყვეტი როლი. და ამის მერე დაიწყო თვითონ ბრონემარკს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ საქმეში 1952-დან. ის თითქმის 30 წელი იბრძოდა 1983 წლამდე, რომ დაემტკიცებინა, რომ ოსტეო ინტეგრაცია არის მთავარი, ერთ-ერთი ძალიან მთავარი მოვლენა წარმატებული იმპლანტაციის განხორციელებისათვის. და მან პირველი იმპლანტი 1975 წელს ჩაუსვა ერთ-ერთ შვედ პაციენტს 65 წელს და ის პაციენტი 2006 წელს გარდაიცვალა და მას ის იმპლანტი თან ჰქონდა. ანუ 60-იანი წლებიდან ითვლის. 60-იანი წლებიდან, დიახ. როდესაც ისე აქტიური მუშაობა და ამ წლების განმავლობაში როგორ განვითარდა და დაიხვეწა ეს ხარისხობრივად მასალის აგებულებით გეომეტრიული. რა თქმა უნდა, ყველანაირად დაიხვეწა ფორმები, დაიხვეწა იმპლანტის დაფარვის, ზედაპირის დაფარვის საშუალებები, იმისათვის, რომ ეს იყოს მაქსიმალურად კომფორტული, მაქსიმალურად მიახლოებული ბუნებრივთან და რაც შეიძლება ფუნქციონალურად და ესთეტიურად იყოს გამართლებული. რაც შეეხება საქართველოს, თქვენ შეიძლება იცით, შეიძლება არც იცით, რომ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე დენტალური იმპლანტოლოგია ოფიციალურად აკრძალული იყო 1995 წლამდე. მხოლოდ საკავშირო მინისტრის 1995 წლის აპრილის ბრძანება იყო, აღარ მახსოვს ზუსტად რომელი და რომელი აპრილის, მაგრამ 95 წლის აპრილის, რომ დაუშვეს საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე დენტალური იმპლანტოლოგიის
გაკეთება, ანუ ამ манипуляციის ჩატარება. Аман ძალიან უკან დახია ამ ტერიტორიაზე, ანუ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე მცხოვრები ექიმებიც და რა თქმა უნდა მოსახლეობასაც ხელი შეუშალა რომ მიიღო ის თანამედროვე სტომატოლოგიური დახმარება. Pacientis ortopediuli rehabilitatsiistvis ortopediuli stomatologiuri rehabilitatsiistvis ert-erti qvelaze tsamqvani da qvelaze tanamedrove aman ratkmaunda kheli sheushala da an implantatsia ari printsipshe ortopediuli rehabilitatsiis ert-erti ert-erti gza ert-erti metodi ert-erti kherkhi ert-erti sazhvaleba ratkmaunda es aris danaklisi kvilebis axsadgeni sazhvaleba იმიტომ რომ თუ პაციენტს კბილი არ აკლია, ის იმპლანტს ვერ გაიკეთებს. თუ კბილი აკლია, მივა ორთოპედ სტომატოლოგთან და ორთოპედი სტომატოლოგი იღებს გადაწყვეტილებას, რა სახის რეაბილიტაცია უნდა შესთავაზოს პაციენტს და მერე განახორციელოს თუ აქვს ამის ცოდნა და ამის გამოცდილება, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი მეთოდი ორთოპედიული რეაბილიტაცია. ანუ რა ნოვაციური სიახლეები გვაქვს ეს იმპლანტაციაში? Ეს იმპლანტაცია აი ჩვენ დავიწყეთ 1999 წელს მე დავიწყე პირადად დენტალური იმპლანტოლოგიის განყოფილებაში მუშაობა საქართველოში და ნუ ერთ-ერთი პირველი რა თქმა უნდა იმ დროს სულ საქართველოში ორი ადამიანი აკეთებდა დენტალურ იმპლანტაციას ბატონი თამაზდოლიძე და ბატონი სოსო გიგაური ორი ადამიანი თუმცა მათ და ჩვენც ვინც მუშაობდით იმპლანტოლოგიის განყოფილებაში ძალიან დიდი წინააღმდეგობა გვაქვს. იყო მოსახლეობის მხრიდან აწკარშემო კოლეგებიც, იმით რომ არ ფლობდნენ ინფორმაციას დენტალური იმპლანტოლოგიის შესაძლებლობების შესახებ და ამიტომ რა თქმა უნდა მცდარი ინფორმაცია ყოველთვის და სიახლეების მიღებაც უჭირს ხოლმე ზოგადად ჩვენ გვიჭირს ყველას გვიჭირს. ანუ ისეთი საინტერესო განვითარება და საკმაოდ მაღალ საფეხურზეა ასული იმპლანტაცია დღეს საქართველოში. იმ პერიოდში არ იყო სამი დე სამ განზომილებიანი კვლევის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა არისო ეს მხოლოდ 80-იანი წლების ბოლოს შემოვიდა და საქართველოში ცოტა უფრო გვია. ну ეს ჩვენს კარგად მოგეხსენებათ და თემა მოსახლეობამაც ისის რამდენად მნიშვნელოვანია იმისათვის რომ სწორი დიაგნოსტირება მოხდეს და სწორი პროგნოზირება მოხდეს რასაკვირველია და მე უპირატესობები რა არის იმპლანტაციის ზოგადად იმპლანტაციის უპირატესობები სხვა სახის რეაბილიტაცია ორთოპედიული რეაბილიტაციასთან შედარებით პირველეს ის გახლავთ რომ მე პირადად და ეს მხოლოდ ჩემი აზრი არ არის ბევრი ჩემის საზღვარგარეთელი მეგობარი და კოლეგა არის ამაზე რომ ინტაქტური კბილების გამოყენება ხიდისებური პროტეზებისთვის. რა თქმა უნდა ეს არ არის სწორი და ყოველთვის დენტალური იმპლანტები შეიძლება და აუცილებელი აღდგეს დანაკლისი კბილები ვიდრე ინტაქტური კბილები გამოვიყენოთ, მოხდეს მათი პრეპარირება, რითაც დამცველ შრეს ვაცილებთ კბილს და ნუ ამაზე თალკე ეს ალექციო თემაა და მაგრამ ფაქტია რომ ეს დენტალური იმპლანტებით ბევრად უკეთესია და ეს უპირატესობა აქვს რომ არ ითხოვს სხვა დამატებითი მდგომიკვილების დახმარებას რა თქმა უნდა რა შეიძლება მოსახსნელ პროტეზ მოსახსნელ პროტეზთან კოლოსალური უზარმაზარი ოპერაცია აქვს ყველანაირად ფუნქციური თვალსაზრისითაც და ესთეტიკური თვალსაზრისით. ბატონო მამა, აი რა უნდა გაითვალისწინონ პაციენტებმა, ვისაც დენტალური იმპლანტაცია სურს? რაიმე გართულებები უჩვენება აქვს იმპლანტაციას ზოგადად თვითონ როგორც მასალის შეუთავსებობით არის მსგავსი. იცით რა, უკუჩვენებები რა თქმა უნდა აქვს ისევე ნებისმიერ სამედიცინო ჩარევას დენტალურ იმპლანტაციასაც აქვს გარკვეული უკუჩვენებები და გარკვეული რისკ ფაქტორები. ანუ არის აბსოლუტური უკუჩვენებები, არის შედარებითი უკუჩვენებები, რომლებიც გარკვეული ჩარევის და წინასწარი მომზადების შემდეგ აღარ არის უკუჩვენება. არის რისკ ფაქტორები, რომლებიც აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული, მაგრამ სამგანზომილებიანი ტომოგრაფიული გამოკვლევა აძლევს ჩვენ ძალიან კარგი პროგნოზირების საშუალებას. როცა იცი სწორად შეფასება და სწორი დიაგნოსტირება და სწორი დაგეგმარება, ამის შემდეგ უკვე ძალიან ადვილია პროგნოზი და რისკები რაოდენობა რა თქმა უნდა მცირდება თუ პაციენტი მოყვება. თუ პაციენტი მოყვება და
ერთ-ერთი რისკ ფაქტორი მაგალითად როგორიც არის თამბაქოს წევა, რომელიც 20%-ით მინიმუმ ამაღლებს რისკებს. სხვანაირად ის რომ აი ესეთი სანამ სამგანზომილებიანი კვლევა იქნებოდა, მანამდე რისკები გაცილებით მეტი იყო, იმიტომ რომ ოპერატორიც როცა ხსნიდა საოპერაციო ველს, არ ეცოდა როგორი ზვალი დახვდება. თან ძვლის სტრუქტურის დადგენა, ყველაფერი, კაბარიტული მაჩვენებლის ზომების სტრუქტურაც ყველაფერი უკვე მაგრამ ასაკი თუ გვაქვს შეზღუდული. ასაკი, ყველა ასაკი შეიძლება იყოს შეზღუდული. ხო, სასურველია რომ ბავშთა ასაკში ნაკლებად მოხდეს იმპლანტოლოგიური ჩარევა, ზრდას აგრძელებს და ზედა ზღვარი რა თქმა უნდა არ არის შეზღუდული. არის ძალიან ბევრი შემთხვევები, კლინიკური შემთხვევები, როდესაც ორგანიზმი ჯამრთელია 90 წელს ზემოთაც თუ ზოგადად ჯამრთელია ორგანიზმი, დენტალური იმპლანტის ინტეგრირება ძალიან ადვილად მარტივად ხდება და მისი ფუნქციონირებაც საკმაოდ ხანგრძლივია. ანუ ზედა ზღვარი პრაქტიკულად არ არის, როდესაც ორგანიზმი ზედა ზღვარს არაფერი არ განსაზღვრავს გარდა ორგანიზმის ზოგადი ჯანმრთელობის. და რა თქმა უნდა, უნდა მოხდეს ძალმაც საშუალება და პაციენტის სურვილიც უნდა იყოს. რა თქმა უნდა. მიუახლოვდით ახლა იმ ნაწილს, რომელიც ძირითადად ჩვენი კოლეგებისთვის იქნება საინტერესო, ხო? აი, რა სიახლეები გვაქვს დღეს ჩვენი კოლეგებისთვის, ექიმებისთვის, აი ასოციაცია როდის დაარსდა, ჯერ აქედან დავიწყოთ, საქართველოს იმპლანტოლოგთა ასოციაცია. და მერე განვახცოთ უკვე ეს ასოციაცია დარგის განვითარებაში რამდენად დიდი როლი აქვს და ჩვენი კოლეგებისთვის რამდენად ესეთი გვერდში მდგომი ასოციაცია. ვთქვით ყოველ შემთხვევაში, ახლა სიახლეები თვითონ უშუალოდ დენტალური იმპლანტოლოგიაში ძალიან ბევრია და ეს პირადად თქვენ როგორც გამოცდილ იმპლანტოლოგს ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ სამგანზომილებიანი პრინტერი უკვე ფართოდ გამოიყენება დენტალურ იმპლანტოლოგიაში და ეს შესაძლებლობას აძლევს ჩვენს ექიმებს დამატებითი ქირურგიული ჩარევების გარეშე, ისეთი როგორიც არის დაუშვათ სინუს ლიფტინგი ან ქვედაყბის ნერვის რეპოზიცია, ამის გარეშე განახორციელონ დენტალური იმპლანტაცია. ეს გამარტივებულია ექიმისთვის, გამარტივებულია და კარგია. რაც შეეხება უშუალოდ ასოციაციას, ასოციაცია საქართველოში დაარსდა 2010 წელს. იმ დროს საქართველოში მოღვაწეობდა სულ 10-12 დენტალური იმპლანტოლოგი, ასე ვთქვათ, ანუ ვინც ეწეოდა დენტალურ იმპლანტების ჩასმას მის ძვალში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ახალი იყო იმ პერიოდშიც კი 2010 წელს, ანუ 21 საუკუნის 10-იან წლებში. 2011 წელს ჩემს კოლეგებთან ერთად პირველი ქართველი იმპლანტოლოგები ვინც იყვნენ, აი ის 10-12 ადამიანი, რომლებიც მაშინ უკვე წარმატებულად ახორციელებდნენ, ჩვენ ჩავატარეთ ასეთი აქცია პროფესორ ზაბლუცკისთან ერთად, ჩვენი უკრაინელი კოლეგა და მეგობარი გახლავთ, ჯანსაღი კბილები ჩვენს მშობლების თაობას და მაშინ ოქტომბერში 2011 წელს განხორციელდა 10 კლინიკაში საქართველოში, ერთდროულად დავიწყეთ და ჩატარდა 20 ოპერაცია 20 პაციენტზე, ჩაისვა 81 დენტალური იმპლანტი, რა თქმა უნდა, ყოვლად უსასყიდლოდ და ჩვენ წინასწარ ჰქონდა გამზადებული და დროებითი პროტეზები მაშინვე დაუმზადდა კლინიკაშივე და 20 პაციენტი იმავე დღეს, რომელიც შევიდა კლინიკაში სრული ედენტურიზმით, ანუ არც ერთი კბილი არ ჰქონდა ქვედაყბაზე იყო ეს საუბარი, გამოვიდა უკვე ქვედაყბა სრულიად ფუნქციონირებადი 14 კბილი. ანუ ეს იყო მერე ჩვენ ვცდილობდით მაქსიმალურად უწყვეტი პროფესიული განვითარება, რომ ვიც ჩავატარეთ 5 საერთაშორისო კონგრესი, აქ ყავდა ისეთი სპეციალისტები მოწვეული მსოფლიოში, აღიარებული სპეციალისტები, პროფესორი მანფრედ ლანგი, პროფესორი მარკო ფერარი, რომლებიც ჩვენს ექიმებს აწვდიდნენ მსოფლიოში არსებული ყველა სიახლის შესახებ ინფორმაციას. ჩვენც დავიწყეთ პროფესიული განვითარება
ბაზე ზრუნვა, ანუ ჩვენს დავიწყეთ მასტერკლასები, ვორკშოპები ჯანდა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში დარეგისტრირდი და რამდენიმე უწყვეტი პროფესიული განვითარების პროგრამა დენტალური იმპლანტოლოგიის მიმართულებით და საკმაოდ პოპულარული იყო, ანუ ვცდილობდით მაქსიმალურად რომ მივეტანა უახლესი ინფორმაცია, მაგრამ არსებობდა საკანონმდებლო ნაპრალი რომ დენტალურ იმპლანტოლოგებს არ ჰქონდათ დენტალურ იმპლანტოლოგიაში მუშაობის და მოღვაწეობის უფლება იყო მხოლოდ ყბასახის ქირურგების პრეროგატივა კანონმდებლობით მხოლოდ ამ ლიცენზიის მქონე პიროვნებებს ჰქონდათ სამედიცინო საქმიანობის განხორციელება ამ მიმართულებით და წელს ეს საკანონმდებლო ნაპრალიც აღმოიფხვრა და საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ მიიღო სპეციალური გადაწყვეტილება, რომ შექმნილიყო ახალი სპეციალიზაცია ამ მიმართულებით და უკვე შესაძლებელია მათვისაც სურვილი აქვს და გარკვეულ მოთხოვნებს აკმაყოფილებენ საკანონმდებლო მოთხოვნებს ორი თვის განმავლობაში შეისწავლონ ეს მეთოდი დენტალური იმპლანტოლოგიის თანამედროვე მეთოდი თანამედროვე საშუალებებით და შესაძლებლობების გამოყენებით და ოფიციალურად მიიღონ დენტალური იმპლანტოლოგის სპეციალიზაცია. თუმცა უყურადღებო დარჩენილა ის ადამიანები, ვინც აქამდე ახორციელებდნენ ამ სამედიცინო საქმიანობას და ვისაც აქვთ გამოცდილება, აქვთ დაგროვილი ბევრი კლინიკური кейსები და სტაჟი ამ მიმართულებით, ისინი ავტომატურად მიიღებენ ამ სპეციალიზაციას საქართველოს იმპლანტოლოგთა ასოციაციის ბორდის გადაწყვეტილების საფუძველზე. ბატონო მამ, აი რამოდენიმე ჯერ ახსენეთ თქვენი უწყვეტი განათლების სისტემა. ამასთან დაკავშირებით არის რაიმე სიახლე იგეგმება, იმიტომ რომ როგორც წესი ექიმს უნდა კონდეს მუდმივად განათლებაზე ზრუნვის საშუალება. ან ამაში თუ გეხმარება ან ასოციაცია ან სახელმწიფო ან ჯანდაცვის სამინისტრო იგეგმება თუ არა ისევე აღდგენა უწყვეტ პროგრამის. Yeah, ჩვენ საკმაოდ წინ ვიყავით სხვა ახალი დემოკრატიის მქონე ქვეყნებთან შედარებით, მაგრამ 2008 წელს გაუქმდა უწყვეტი პროფესიული განვითარების სავალდებულობა საქართველოში. ანუ ეხლა ეტაპობრივად მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია, ეტაპობრივად ხორციელდება სხვადასხვა დარგის სპეციალისტებისთვის, რომ შემოვიდეს სავალდებულო უწყვეტი პროფესიული განვითარება მედიცინაში. იმიტომ რომ მედიცინა ყოველდღიურად განვითარებადი დარგია, არათუ ყოველწლიურად ჩვენ ამის შესახებ ხშირად გვიწევს საუბარი და რა თქმა უნდა იმის გარეშე ეხლა ექიმის განვითარება მხოლოდ მის მოთხოვნებზეა დამოკიდებული, მის კეთილ სურვილზეა, რამდენად ის აპირებს რომ ისწავლოს და გაემდიდროს თავისი ცოდნაც და თავისი პროფესიული უნარჩვევებიც და მიიღოს ის უკანასკნელი მიღწევები, რაც მსოფლიოში არსებობს და ჩემი აზრით ალბათ ეს თუ სავალდებულო გახდება, ეს ყველასთვის მომგებიანი იქნება. როგორც ექიმებისთვის, ასევე ჩვენი მოსახლეობისთვის, პაციენტებისთვის, იმიტომ მიიღებენ თანამედროვე სიახლეებს მედიცინაში. ყველაზე უკანასკნელი სიახლეები, რაც კი მსოფლიოში არსებობს და ეს სავალდებულო მე ვცდილობ რომ მე ამავდროულად გახლავართ ევროპის სტომატოლოგთა ასოციაციის ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარე, ამ კომიტეტს ქვია ინტეგრაცია. და აი ახალი დემოკრატიის მქონე ქვეყნის სტომატოლოგთა ასოციაციების ინტეგრირება რამდენად უმკინეულოდ და რამდენად ნაყოფიერად რომ განხორციელდეს უკვე წარმატებული დემოკრატიის მქონე ქვეყნების სტომატოლოგთა ასოციაციებთან. აი ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი. თუმცა ასოციაციის მოვალეობაც და ერთ-ერთი როლიც ის არის, რომ აი ეს მუდმივად კონგრესები, სიახლეები ამით მაინც ეხმარებით ჩვენს კოლეგებს რაღაცა სიახლეების მოძიებაში და განვითარებაში პროფესიული ზრდისთვის. გეთანხმებით, ბატონ ზურაბ, იმიტომ რომ საქართველოში საქართველოს სტომატოლოგთა ასოციაცია, საქართველოს იმპლანტოლოგთა ასოციაცია და ასევე კიდევ ბევრი სხვა სტომატოლოგიური პროფილის ასოციაციები ძალიან ბევრ
კონგრესებს, ვორკშოპებს, სიმპოზიუმებს, მასტერკლასებს ატარებენ. მართალია ცოტა პანდემიამ ყველა შეგვიშალა ხელი, როგორ არა მარტო ჩვენ თელ სოფლიოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ასეთ კაცრ პირობებშიც კი მაინც მუშაობს. ან მაინც ვახერხებთ რაღაცას, რომ თუ რაღაცა ისეთ მასშტაბური არა, მცირე მასშტაბებით მაინც იყოს რეგულაციებიდან გამომდინარე, მხოლოდ და მხოლოდ რეგულაციებს ვემორჩილებით ჩვენ და სხვანაირად არ გამოდის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასოციაციების მხრიდანაც და ჩვენი ექიმების მხრიდანაც ორივე მხრიდან არის ინტერესი, რომ რაც შეიძლება დროულად მოხდეს ახალი სიახლეების შესწავლა, შემოტანა და დანერგვა მერე. ბატონო მამკა, ასოციაციის მხრიდან უახლოეს მომავალში იგეგმება რაიმე მასშტაბური ღონისძიება, კონგრესი იქნება ეს თუ? ასოციაციის მხრიდან ჩვენ გეგმავთ, ჩვენ ამეაღნიშნენ, რომ ხუთი საერთაშორისო კონგრესი გვაქვს ჩატარებული, ჰაშან უნდა ყოფილიყო მეექვსე, რა თქმა უნდა პანდემიამ შეგვიშალა ხელი და თუ წელს არ შეიქნა ასეთი მკაცრი პირობები, ჩვენ შემოდგომაზე გვაქვს განსაზღვრული დიდი საერთაშორისო კონგრესის დანერგვა, ჩატარება. ასევე ასოციაციასთან აფილირებული არის იმპლანტოლოგთა ასოციაციასთან რამდენიმე დაწესებულება, სასწავლო ორგანიზაციები, რომელთანაც ჩვენ გვაქვს მუდმივი კონტაქტი და ჩვენი დახმარებით მუდმივად ახორციელებენ ისინი სასწავლო უწყვეტ პროცესებს, უწყვეტი პროფესიული განათლების. თუმცა ესეცნება ფაქულობითია და რა თქმა უნდა, შესაბამისად მუდმივად ტრიალებს ერთი და იგივე. ერთი და იგივე მოქმედი პირები არიან სამწუხაროდ. ერთი და იგივე მოქმედი პირები, ხო, სტატისტიკას თუ გავაკეთებ ძალიან ცოტა, ძალიან დაბალი პროცენტი მაქსიმუმ მოქმედი ექიმების, მაქსიმუმ 7% იღებს ამ უწყვეტ საგანმანათლებლო პროფესიული განვითარების პროცესში მონაწილეობას, მაქსიმუმ 10% შეიძლება. ბატონო მამკა, მივდივართ გადაცემის დასრულებისკენ და ჩვენს კოლეგებს რა რჩევებს მიცემდით ანუ ამ სიახლეების მუდმივ ზრდასთან დაკავშირებით, ხო? ეს რჩევები, ახლა ჩვენ რჩევები, თქვენგან რჩევების მოსმენა, ხო, რჩევები ლათ არ გვიყვარს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იქნება ჩემი მუდმივად განვითარებისკენ მავალი გზა. აი თხოვნა რჩევას არ უნდა ვარქმევთ ჩემი უმცროსი კოლეგების მიმართ, რომ მუდმივად იმისათვის, რომ ფორმაში იყვნენ, ბრწყალებში, ფორმაში, ან ყოველთვის ეცადონ, რომ მაქსიმალური ახალი ინფორმაცია მიიღონ, იმიტომ რომ დღეს შესაძლებლობა ამისი ბევრია, მიუხედავად პანდემიისა. არის ონლაინ ძალიან ბევრი ვებინარები ტარდება, ძალიან ბევრი კონფერენციები. პირველად მოხდა, რომ სექტემბერში ჩატარდა სტომატოლოგთა მსოფლიო ფედერაციის კონგრესი ონლაინ და მცირე მოცულობის ვებინარები ტარდება, ამიტომ მაქსიმალურად აიღონ ეს ინფორმაცია, ჩაერთონ ამ ვებინარებში და ეს სიახლე და მერე დანერგონ პრაქტიკაში, რომ მათ პაციენტებს მიეცეთ შესაძლებლობა, რომ ეს უახლესი მეთოდები ჩაუტარდეს მკურნალობა. მაგრამ აქ მარტო ცოდნაზე და განათლებაზეც არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ტექნიკას და ტექნოლოგიებიც გვჭირდება ახალი, მაგრამ ცალ-ცალკე ვერც ტექნიკა და ტექნოლოგიები და ცალკე ვერც მხოლოდ თეორიული ცოდნა ვერ იარსებებს, თუ არ მოხდა მათი ჰარმონიზაცია და მათი სინქრონულად, ჰარმონიულად შერწყმა. ანუ გვჭირდება ახალი ტექნოლოგიების დანერგვა და გვჭირდება, რომ შევისწავლოთ ეს ტექნოლოგიები და განვავითაროთ. თუმცა ალბათ პირველი არის სურვილი და მონდომება, როცა ადამიანს რაღაც მიღწევა სურს, მგონია რომ გადაულახავი ბარიერიც არ უნდა არსებობს. რა თქმა უნდა, არ არსებობს ასეთ პანდემიის კაცრ პირობებშიც კი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ მსმენელს და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ დღევანდელი სტუმარი გახლდათ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი მამუკა მარგველაშვილი. დიდი მადლობა. მე კი მომავალ შაბათამდე გამშვიდობები.